დაბალი ოთახის შორეულ კუთხეში შავად მოსჩანდა ქალი ტერეზა. დომენიკო გრძნობდა, როგორ ტბებოდა სხეული და იმ ნელინელ მოძალებულ სითფოში იფურჩქნებოდა თითქოს ტერეზა. მართლა გიყვარვა? გული ეკუმშებოდა დომენიკოს. რა, წასვლა გინდა? არა, რად მინდა? გაიხადე ეგ შენი სულელური ლურჯი სამოსი. რაღაც ნაღველი შებოჭილი ხარ და დაბნეულიც. არა, ბოთი არა, უბრალოდ ცოტათი დაბნეული. გაკერვებულიც და მოწყენილიც. რაღაცა გელის და მოიწყენდა ტერეზა. ტერეზა, თავით ფეხებამდე ქალი.